Reklamis shemdeg davbrundit pirdapir etershi. Sakartveloshi online sakredito organizatsiebis ritsqis strafi tempit izrdeba. Isini kartul bazarze pirlad 2013 tsilidan gamochnden da dgheisatvis mati raodenoba daakhlobit 15 erteulit ganisazgvleba. Martivad misaghab zvirpul saqiroebis shemtkhovashi bevri mokhalakhe iqenebs, tumtsa mat did natsils ar aks uqopili informatsia ra riskebis tsinashe sheidzleba aghmochndet misi aghebis dros. Temis detalebs Tatia Chapichadze moguiqveba, ri shemdegas temaze saobars uqva dilis finansur mrchevoltan ertad ganvagzobt. Online credit valis aghebis ert-erti sashualeba ara chvens kveqanashi dghiti dghes sul upro massobrivi da popularuli khteba. Amis dziritadi mizezi tanxis strafi da martivi miqebis sashualeba, tumtsa autsileblat unda aghinishnos rom amgvari sesxebis saprocento ganakvetis sakmaod magalia. Aseve magalia is jarimebits romlis gadaxtats klients valis dafarvis dagvianebis shemtkhovashi utsevs. Unda itkves rom online sesxebis kompaniebs bankebisagan ganskhovebit momkhmarebisatvis sesxis pirobebis mtavari parametrebis mititebis valdebuleba ar gaachniat. Shesabamisad mati sakmianoba srulad matsave ketils indisierebazia damokidebuli. Ketils indisierebaze dapuznebuli valdebulebebi ki khshirad informatsiis deficits da finansurad mnishnolovnad dazaralebuli mokhalakhebis raodenobis rdas itsvobs. Am realobis gatvalisinebit akhalgazrda finansista da biznesmenta assotsiatsia online sesxebis tsinaagamde kampanias itsqebs. Apbashi miichneven rom მარკეტინგულ აქტივობასთან ერთად სესხის გაცემის პროცედურები უნდა გამკაცრდეს და ასევე დეტალურად განისაზღვროს ამომღები კომპანიების ქმედებები. ამ ეტაპზე პირდაპირ ვთქვათ, ამომღები კომპანიები, ეგრეთ წოდებული კოლექტორი კომპანიები, მოქმედებენ შანტაჟის, მუქარის და მომხარების შეცდომაში შეყვანის მეთოდებით. ეს თავმა შეიძლება ვთქვა, რომ ამ კომპანიების საქმიანობის 95% არის კანონდარღვევა და ამით უნდა დაინტერესდეს. აქ უფრო რეგულაციაზე საუბარი, ცოტა ისეთი თემაა, იმიტომ რომ აქ უბრალოდ კანონის დაცვას ვითხოვთ, რომ არ მოხდეს მოქალაქეებზე ზეწოლა. ონლაინ სესხების მიმართულებით რეგულაციების არსებობას ემხრობა ეკონომიკის მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი, აცხადებს, რომ ეროვნული ბანკი თემაზე აქტიურად მუშაობს და საზოგადოება ამ მიმართულებით ახალ ინფორმაციას უახლოეს მომავალში მიიღებს. ჩვენ საუბრობთ სესხებზე. ეს არის ერთმნიშვნელოვნად ეროვნული ბანკის პრეროგატივა და ეროვნულმა ბანკმა უნდა გააკეთოს ეს და ჩემი მონაცემებით მათი ხედვა ემთხვევა ჩემს ხედვას. ბიზნესის რაიმე ტიპის რეგულირებაში მოქცევას ეწინააღმდეგება ეკონომისტი პაატა შეშელიძე. შეშელიძე მიიჩნევს, რომ ეს თანამედროვე ტექნოლოგიური გამოწვევების ადეკვატური მომსახურება და მთავრობა მისი არათუ შეზღუდვა, არამედ განვითარება უნდა უზრუნველყოს. ამაზე ხელოვნური აჟიოტაჟი მხოლოდ აუნებს ამ ბიზნესის განვითარებას და საერთოდ მომხმარებლის ინტერესებს, რადგან ამ სფეროს აქვს ძალიან ბევრი მომხმარებელი, რომელიც კმაყოფილი არის ამ მომსახურებით. რაც შეეხება რეგულირებას, არის სრულიად აბსურდული, მიუღებელი, დაუშვებელი და სახელმწიფოს კიდე ერთხელ ცხვირის ჩაყოფა ბიზნესში მხოლოდ დააზარალებს ამ ბიზნესს და საერთოდ ჩვენი ქვეყნის იმიჯს და მის კერდებს. ონლაინ სესხების ძირითადი დანიშნულება მოქალაქეებისათვის მოულოდნელად წარმოქმნილი ფინანსური პრობლემების სწრაფი მოგვარება, თუმცა საქართველოში მათი გააქტიურება მძიმე სოციალურმა ფონმა განაპირობა. ოფიციალური სტატისტიკა იმის შესახებ, თუ რამდენი მოქალაქე სარგებლობს ონლაინ სესხების მომსახურებით, არ არსებობს, თუმცა კრედიტ ინფოში აცხადებენ, რომ მათ მონაცემთა ბაზაში მთლიანობაში ონლაინ გამსესხებლების მიერ 4 მილიონამდე სესხია მოთავსებული. შესაბამისად ის რაოდენობა იმ სესხების, რაც გაიცემა ონლაინ გამსესხებლების მიერ, არის საკმაოდ დიდი. საშუალოდაც თუ ავიღეთ მათი დეფოლტის დონეს, ესეთი ტიპის სესხების უნდა ვივარაუდოთ, რომ სადღაც დაახლოებით 300-400,000 სესხი უნდა იყოს გაფრჩებული. აქ უნდა მოხდეს ისეთი მოთხოვნების წაყენება ესეთი ტიპის ორგანიზაციების მიმართ, როგორიც არის იგივე საბანკო სექტორის ან მიკროსაფინანსო ინსტიტუტების მიმართ. ანუ ყაფიოთ უნდა ჩანდეს, თუ ეფექტური საპროცენტო განაკვეთი რა არის, რომ კლიენტმა იცოდეს, როდესაც იგი იღებს ამა თუ იმ სესხს, თუ რა პროცენტის გადახდა მოუწევს. რეგულაციების წინააღმდეგები არ არიან თავად კომპანიები, თუმცა ნეტკრედიტის წარმომადგენელი საქმიანდილასთან საუბრისას აცხადებს, რომ აუცილებელია შეზღუდვა მათი ბიზნეს საქმიანობა არ დააზარალოს და ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღება მათთან კონსულტირების გზით მოხდეს. ჩვენ გამოთქვამთ იმის საუბარსაც, რომ ჩვენ ჩავეწ საუბარს გვაქვს და იმედით, რომ რეგულირებული ორგანო იქნება ფინანსთა სამინისტრო თუ ეროვნული ბანკი, ვისაც დაევალება ამ რეგულაციების შემუშავება. რომ ჩაქვთავენ ჩვენ საკმარი ისეთ, რომ ამ ყველაფრის დარეგულება რა ფარგლებში და რა დოზით მოხდება. რეგულაცია თუ იქნება, ის უნდა იყოს ჩანსაღი, რომელიც იფარგლებს ყველა სტეიკჰოლდერის ინტერესს.
აღსანიშნავია, რომ მთავრობისა და არასამთავრობო სექტორის მოწოდებას რეგულაციების ამოქმედებასთან დაკავშირებით მოქალაქეებიც ემხრობიან. ჩვენი რესპონდენტების მთავარი მოთხოვნა ასაკობრივ შეზღუდვას და მსესხებელის ფინანსური შემოსავლების გათვალისწინებას უკავშირდება. რეგულაციონ არსებობდეს იმ შესაბამისად, რის უნდა არის გადახდელი თუ არა. ხო, გაზდები ძირთადად ძალიან დამოკიდებულები არიან ონლაინ შესხებზე და ალბათ ამ ხრივ უნდა იყოს რაღაც შეზღუდვები. ანუ ისე არის შექმნილი, რომ მაგალითად არასრულწლოვანიც რომ იყოს, რა შეუძლია რომ მეგობრის სახელზე გააკეთოს, თუ გინდის რომ არ მუშაობდეს და მოტყუებით გააკეთოს ეს ხი რა, მაგრამ მაინც არ უნდა იყოს, რა დარეგულირებული უნდა იყოს, ანუ ასაკი შეზღუდვა უფრო უნდა იყოს მეტი რა. თავარი ის არის, რომ ეხა 18 წლის მოზარდებისაც აძლევენ და ანუ რა თქმა უნდა ჯერ იმასაც წერენ ბავშვები, რომ ზოგიაქ მუშაობს, ზოგიაქ და მაგას ნაკლებად უყურებენ და სერ სიძლებიან. ამის შედეგად ხდება ეხა საბანკო სისტემით მათი გაშავება და ასე შემდეგ და მე მგონი ცოტა უნდა გამკაცდეს ეს წესები. ფილისპინას ორი მრჩეველი ჩვენთან ერთად არის გიორგი კეპულაძის მიესალმები, დილამშვიდობის გიორგი. საკმაოდ ისეთ აქტუალურ თემაზე უნდა ვისაუბროთ ბოლო პერიოდში, სულზე მოგვისწრო ხანდახან ამ ონლაინ სესხემა, თუმცა ხშირად არ ვიცით რა პრობლემები შეიძლება წარმოიშვას. პრინციპში შეფასებები იყო სიუჟეტშიც, იყო რეგულაციებზე საუბარი და ერთი ამბობენ რომ უნდა იყოს, მეორენი არ უნდა იყოს, თუმცა რეალურად პრობლემები შეიძლება სხვა მიმართულებით დავინახოთ და არავეძებოთ იმაში გამოსავალი რომ რაღაც რეგულაციები დაუტოს ამ კომპანიებს. რა ხდება, რასთან მოგვ საქმე, რა არის ონლაინ სესხები და რა უნდა ვიცოდეთ სანამ ამითვის არ გიყურებთ. მოგესალმებით, მიესალმებით მაისტოს მაყურებელს. ონლაინ სესხი არ არის ქართული გამოგონება, ეს არის ძალიან აპრობირებული ბრიტანეთშიც, იგივე ბალტიისპირეთის ქვეყნებში, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, რა თქმა უნდა, იქ საპროცენტო განაკვეთი შედარებით დაბალია ვიდრე ჩვენთან, თუმცა ამ ტიპის სესხის საპროცენტო განაკვეთის სიდიდე, ანუ ის რომ ის დიდია, განსაზღვრება იმით, რომ ეს არის საკმაოდ მაღალ რისკიანი სესხი გამსესხი ის პირველ რიგში. ის როდესაც გასცემს მისი დაბრუნების ალბათობა, როგორც ნახეთ, არის საკმაოდ მაღალი იმის, რომ ვერ დაბრუნდეს, დაახლოებით 10% და საქართველოში დაახლოებით ასეთი მაჩვენებელია 10%, ანუ გასესხებული თითქმის 4 მილიონი ერთეული სესხიდან თითქმის 10% არ ბრუნდება. 400,000-მდე პრობლემა. ხო. ეს 400,000 ადამიანს ნიშნავს ხო ავტომატურად? ან შეიძლება ერთ ადამიანს რამდენიმე ჰქონდეს და რატომ აქვს ერთ ადამიანს რამდენიმე? იმიტომ რომ ონლაინ სესხის გამცემი კომპანია კარგად ასწავლოს კლიენტის და მოხარების ფინანსურ შესაძლებლობებს. მართლაც აქ იყო საუბარი რეპორტაჟში იმაზე, რომ შეიძლება ასაკს არ მიაქციოს დიდად ყურადღება და მოიტყუოს ვიღაცა მასაკი თავის ახსა პირადი ნომრით, მხოლოდ სესხის გასცემა არ შეიძლება. ამ ხრი შეიძლება გარკვეული შეზღუდვების ანუ რეგულაციებს თუ საუბრობთ, რეალურად შეიძლება რეგულაცია დაერქვას იმას, რომ კომპანიებმა გამკაცრონ სესხის გაცემის პირობები და არა ის რომ ხო პირობებში თან არის გულისხმობა ის რომ პროცენტი გაზარდონ პირიქით ყველას არ მისცენ, მოდი ასე ვთქვათ. დღეს ეს კომპანიები სამწუხაროდ მომთხოვნის 100%-ზე, ალბათ 99%-ს არეუბნებიან უარს. გიორგი, ზედაზღვარი თუნდა არსებობდეს? ხო, საპროცენტო განაკვეთის ზედაზღვარი შეიძლება არსებობდეს, რა თქმა უნდა, და ეს არის ახლა ეს არის დაახლოებით 15-20% პოზიტიური, მაგალითად 300 ლარი სესხზე 325, 340 ლარის უკან დაბრუნება უხდება ერთი თვის ვადაში. თანა გავითვალისწინეთ, რომ ეს არ არის სესხი, რომელიც უნდა ავიღოთ ერთი წლით, ორი თვით, სამი თვით. ეს არის ხელფასამდე რაღაცა უცებ დაგჭირდა ფული, ვიცით ნამდვილად რომ შეძლებ დაბრუნებას, ამ შემთხვევაში უნდა ავიღოთ ვთქვათ და ზუსტად ვადაში დაუბრუნოთ. თან ახლა აქ მარკეტინგულად მომხიბრული რეკლამები გვესმის, რომ პირველი სესხი უფასოა და თავარია მიგიბას ამ კომპანიებს შენ და მე შეიძლება უკვე რეკლამები SMS-ებითაც შეგაწუხოს, რომ ოღონ ჩემთან მოდი და აგერ დაგიკრიფე. მაგრამ მუდმივად მოგდის SMS-ები ამ შესაძლებლობაში. ეს არის. მაგრამ ამ შემთხვევაში რეგულაცია მიმდენად შეიძლება არ გამოიღოს შედეგი, რამდენადაც ფინანსურმა განათლებამ იმან, რომ იცოდეს მომხმარებელმა რა ტიპის სესხთან აქვს საქმე, რომ მას ძალიან დიდი ჯარიმები დაეკისრება გადავადებაზე, იმაზე რომ დროულად ვერ დააბრუნებს. ჯარიმის 300 ლარიანი სესხი შეიძლება უცებ 1000, უცებ არა, 3 თვეში, 4 თვეში გახდეს 1000 ლარი. ჩვენ ორგანიზაციას საზოგადოება და ბანკებს მოგეხსენებათ, აქვს ცხელი ხაზი, ვისარგებლებთ გამოვაცხადოთ ჩვენი ცხელი ხაზი, რომელიც 240505, სადაც ხშირად მოგმართავენ ადამიანები. უკვე ჩვენ თავიდან დავიწყეთ ძირითადად საბანკო პრობლემებთან დაკავშირებით კონსულტაცია იგივე სესხები გადააჭარბა. ონლაინ სესხების კუთხით მომართვიანობა არის კატასტროფულად გაზრდილი, თან ადამიანები სამწუხაროდ მოგმართავენ მაშინ, როდესაც პრობლემა წარმოიქმნება. რა უნდათ ადამიანებს, რომ ვთქვათ, როდესაც უკვე ეს დაგროვდა 300 ლარი სესხი, რომ 1000 გახდა, უკვე ვეღარ ახერხებს, მისთვის 300 ლარის ბევრი იყო და ვერ მოახერხა.
იცხოვენ რესტრუქტურიზაციას, თვეებში თქვა ვადაში განაწილებას, მაგრამ ამაზე ხშირად არ მიდიან სამწუხაროდ ონლაინ სისტემაში. ვალდებულებაც არ აქვს პრინციპში და სწორედ ამიტომ არ მიდიან. მე ერთ-ერთ ონლაინ სესხის საიტზე შევედი, 300 ლარიანი სესხის მოთხოვნის შემთხვევაში 30 დღეში ვაბრუნებ 364 ლარს. ანუ მოხარებულმა როდესაც იღებს სამს უნდა გაითვალისწინო 64 ლარი ცოტა არ არის, ძალიან ბევრია. ერთ-ერთია, ხო, თითქოს 300 ვიღებ და შეიძლება გადაცილების შემთხვევაში ეს გახდეს გიორგიმ როგორც თქვა 1000 ლარზე ზევით. ძალიან ბევრი. ამიტომ მოხარებლებმა უნდა გაითვალისწინონ დამატებითმა რეგულაციებმა, თქვა, შეიძლება პირიქით 100% განაკვეთი გაზარდოს, ხო? ანუ მარჟა გაეზრდება ამ ონლაინ სესხის კომპანიას, ის ეცდება რომ იუემოგებაზე იმუშაოს, თქვა, მისი კლიენტების რიცხვი გაცილებით შემცირდება. დღეს ყოველას შეუძლია ლამის აიღოს სრულწლოვანს. ეს შეიძლება გასაკობრივ შეზღუდვა დაწესდეს, თქვა, ბანკში, მაგალითად 22 წლამდე ადამიანს სესხს არ აძლევენ როგორც წესი. ხოლოდ თქვა დასრულ ადამიანებს აძლევენ, ვისაც პოტენციურად შეიძლება მართლაც ჰქონდეს სამსახური, ასევე დეტალურად უნდა მოხდეს შესწავლა. ეხლა როგორ ხდება მეთოდი რა არის? ვიღაცა მიუთითა არასწორად, თქვათ რა, ვითომ სადღაც მუშაობს. მერე რაღაცა ტელეფონის ნომერი მიუთითა მეგობრის, რომელსაც უკერეკავენ და ისეულება, კი, კი, მანდ მუშაობს. შეიძლება რა, რაღაცა, ანუ იყოს სპეციალური სტაციონარული რაღაც ქალაქის ტელეფონის ნომერის მითითება და შემდეგ რაღაცა მინიმუმ უნდა იგუგლებოდეს ეს სამსახური და მართლაც უნდა მოიკითხოს. ანუ ძალიან კარგი უნდა მოხდეს კრედიტ ინფოში თან შემოწება. რეკლამების გვახსოვს ჩვენ რომ საკრედიტო ისტორიის შესწავლის გარეშე გაძლევს ეს მართლაც დანაშაულია, რადგან შენ რომ იცი რომ ადამიანს რომელიც კრედიტ ინფოში არის უკვე ნეგატიური ჩანაწერი მასზე და მას კიდე სესხს აძლევს მეორეს მე 100% უშვებ პრობლემებში და 100% იცი რომ გაპრობლემდება, მაგრამ მას იმდენად მაღალი მარჟა ამას ვამბობ რომ ალბათ აწყობთ რომ ასეთ ადამიანს გიორგი ფაქტია რომ ესეთი მდგომარეობა არის ამ შემთხვევაში მომხმარებელმა რა უნდა ქნას რომ ვურჩიოთ უკიდურეს შემთხვევაში გამოიყენოს მხოლოდ ეს შეთავაზება თუ საერთოდ არ გამოიყენებს კარგია თუ საერთოდ არ გამოიყენებს მე რა თქმა უნდა მათ საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს ვისაც უნდა რა სესხიც უნდა ის უნდა აიღოს თავისუფალ საბაზრო ეკონომიკაში რა თქმა უნდა შეზღუდვებზე ლაპარაკი ცოტა რთულია არ იქნება ონლაინ სესხი იქნება შავი ბაზარი იქნება მევახშე ფულის გამსესხებელს და კრედიტორს ადამიანი ძალიან თუ ესწრება ყოველთვის იპოვის თუ ეს იქნება რაღაცა ჩარჩოებში მოქცეული და რაღაცა მართლაც ოდნავმაც დარეგულირებული აქ არ ვსაუბრობ მე იმაზე რომ აკრძალვაზე ზედმეტი საუბარი იმიტომ რომ აკრძალვა როგორც თქვით გამოიწვევს რაღაცა სხვა შავ ბაზარზე ამ ფულის გაჩენას და სრულად დაურეგულირებას ასევე მოხარებელმა უნდა გაითვალისწინოს რომ უკიდურეს საჭიროების შემთხვევაში მიმართოს მხოლოდ მაქსიმუმ აიღოს ერთი თვით ერთი შეوادაში აუცილებლად შეძლოს დაფარვა და არ გააკეთოს რაც ხშირად ხდება ხო თქვი მოგმართავენ ჩვენ ადამიანებს რომელსაც 10 12 ესეთი კომპანიისგან აქვს ეს რას ეკეთებენ აიღოს ეს ხი ერთი კომპანიისგან ვერ ახერხებს ხო ერთი თვით შეوادაში მე მიმართავს ხვას რომ ცოტა მეტი აიღოს 365 ხო ჭირდება უკვე. სხვაგან არ იყოს 365 და იქ ის უკვე 400 რაღაცა ხდება. მე და ეს პირამიდა ბიზნესი არის. რეალურად ძალიან დიდ ჩიხში მოაქცევს საბოლოო. როცა თავიდან დაიწყო დასრულს კი უნდა წავიდეთ ჩვენს პრინციპში თავიდან დაიწყო ონლაინ სესხები იყო ესეთი განცდა რომ აი მე ავიღებ 200 ლარს და არ გადავხდი რა უნდა მიქნან და მაშინ რატო აწყობთ ვთქვათ კომპანიებს ეს ბიზნესი, თუმცა ჩვენ ციფრებიდან შეიძლება დავთვათ 4 მილიონი ერთეული გაცემული სესხი და 400,000 არის პრობლემური, თუმცა ანუ ის რაც დაბრუნდა რეალურად, ანუ წაგებაზე არ მუშაობენ ონლაინ სესხების კომპანიები, ამაზე არ უნდა ვიდარდო ჩვენ მომხმარებლებმა, ჩვენს წაგებაზე უნდა ვიდარდოთ ამ მიმართულებით და რას შედეგამდე შეიძლება მივიდეთ, უკვე 10% პრობლემურები, აი სადამდე შეიძლება ეს ყველაფერი წავიდეს და როდი შეიძლება რო თქვა რეგულაციებზე ანუ გაცემის გამკაცრებაზე დაიწყოთ საუბარი ოპერატიულად. დაიწყოთ იქიდან რომ ონლაინ სესხების კომპანიები აფორმებენ ხელშეკრულებას, რომელსაც რა თქმა უნდა ხშირად არავინ არ კითხულობს, იქ ჩვენ რაღაცას შეიძლება დაწკაპოს, დაკლიკოს როგორც ეძახიან და როცა ეთანხმება ხელშეკრულების პირობებს, რომელიც აზრზე შეიძლება არ იყოს ადამიანი რაც ეთანხმება. ამის მიხედვით მას აქვს ყველა იურიდიული საფუძველი ამ ხელშეკრულების საფუძველზე გედაოს, მას შორის შეიძლება შეს უძრავ და მოძრავ ქონებაზე, მაგრამ ყველა ხვდებით რომ ეს 1000 ლარიანი დავალენება ხა უძრავი ქონების გაყიდვამდე არ მიდის, შესაბამისად ძალიან დიდი პრობლემა პორტფელის არ იქნება, მიუხედავად იმისა რომ რაოდენობრივა ძალიან ბევრია პრობლემური, ცლიანობაში თანხა როგორც ასეთი არ არის ძალიან დიდი, ამიტომ შეიძლება ქვეყნის ეკონომიკას ეს საფრთხეს არ უქმნის, მაგრამ ყოველთვიურად ადამიანების შემოსავალს გაცილებით ამცირებს და პრობლემას ქმნის. ჩვენ გავითვალისწინოთ რომ ყველა ონლაინ სესხის გამცემი კომპანია არის დაკავშირებული კრედიტ ინფოსთან, მათ შეუძლიათ ეგრეთ წოდებულ შავ სიაში აღმოაჩინონ უცებ კრედიტ ინფოში ადამიანები თქვა სტატუსი და უფლებებით როგორც ბანკში რო ვერ დააბრუნებ ვალდებულებას და აღმოჩნდები შავ სიაში, ასევე აღმოჩნდები, ამიტომ ეს უნდა გავითვალისწინოთ, მათ აქვთ ერთმანეთთან კავშირი ეს კრედიტ ინფოს ფაზა ღია ყველასთვის ვინც
პულსიქთის ანუ მომოს შეგვიძლია შეიქმნა პრობლემები ანუ სამომავლოდ ჩვენს თქვა საკრედიტო ისტორიას და ასე შემდეგ შეიძლება საერთოდ ვეღარ ავიღოთ ვერსაცეს ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა გიორგი მადლობა ზოგადად თემა ძალიან დიდი ასე თქვა იქიდან გამომდინარე რომ ბევრი ონლაინის კომპანია და ბევრი ადამიანი სარგებლობს ამით ჩვენ გარკვეულ გადაცემში ალბათ დაუბრუნდებით კიდევ ამას გიორგი კეპულაძე დილის ფინანსური მრჩეველი ჩვენთან ერთად მომავალ ორშაბათამდე ამშვიდობებით გიორგის